მეგობრებო, მოგესალმებით, დიდება უფალს. შეგვეციეს უფალი, მამა, ძე, სული წმინდა, დიდება უფალს. ვადიდოთ ღმერთი. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ოჯახის სიწმინდის დღეს გილოცავთ. ყოველი დღე ასეთი ყოფილიყო ეს ჩვენთვის. ყოველი დღე. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა ღმერთო ჩვენით, რომ ალამაზებ ცხოვრებას შენ სასწაულ შვენიერ გარემოს. მადლობა მზეო სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭრეტელი სხივებით, სიცოცხლით, მადლით, ნათებით. მზეო მადლობა, მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშს, შენსას მადლობა, გარდამავალი ნათებით, აკლებით, მატებით დროში. მთვარეო მადლობა, მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ, არჩევ კარგს, ჰავს, ნაწილაკება, წმენდ, ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას, გრიგალად ხარ ამისთვის. ქარო, მადლობა, მადლობა ცეცხლო ფერისთვის. თბილად გიზგიზებ, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. ალო მადლობა, წყალო მადლობა ნამისთვის, სვარისთვის, ხელპირის გზნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. წყალო მადლობა, მადლობა დედავ, მიწავ, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწავ, თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე მადლობა შენ. სურნელად გვეფქვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა. მადლობა, მადლობა მიწავ, მადლობა მზეო, მადლობა ქარო, მადლობა წყალო, მთვარე ხარ, მადლობა ნინო, მადლობა. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისას რახავ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რა ისაყოს წარემართოს. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმა პირისაგან ქვეყანისა, ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონის სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხტოთაი წარწყმდეს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. დღე მშვიდობისა, ირაკლი ბიზია მშვიდობა მოგცეს ქრისტე ღმერთმა. მადლობა ძამიგო, ვალცხელი ხაჭაპურივით შენ გეხუტუნე, დიდება უფალს. ყველა შეჭმა უნდა. მადლობა უფალს, კარგად სამიტო. მადლობა ნიკუშა, ღმერთი გპარატეს. ვთქვათ ფსალმუნი მესამე. უფალო ღმერთო, რად განმრავლებ მაჭირვებელსა ჩვენსა და მრავალნი აღდგენ ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ, ხოლო შენ ღმერთო, წე ჩვენ და ხარ, დიდება შენ და დასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩვენი მთიწმინდით მისით დავწევ და დავიძინე და განვიღვძე რამე თუ უფალი წე არს არა შემეშინოს ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემო გვისვეს ჩვენ, აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი მოკტერნეს ჩვენ ამაოდ, კბილი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ, უფლისა არ ცხოვრებაი და ერთსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამი. ფსალმუნი მექვსე. უფალო, ნუ გულის სკრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, გამხკურნე უფალო, რამე თუ შეგვიძრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრე მდის მოიქეს უფალო, იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერი სულთქუმითა ჩვენითა დავბანოთ მარად ღამე ცხედარი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი დავალტოთ. განრისხდა გულისხმობითა თვალი განკუფთი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, გამგვეშორენით ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უჯლუებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმა იტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისაი ჩვენისა, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, ცხვენოდენ და შეწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი, მართლუგუნ იქცე და ცხვენოდენ ფრიად და სტუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და მრავალ ჟამი. ფსალმუნი მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელს ცათა, პირთა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა, რაითამსა დაიხსა მტერი იგი და შურის გებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითა შენთანი, თვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააპუზნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რამე ანგელოს და დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფეხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი. ფრინველის ცისანი და თევზნი ზღვისანი რაოდენი ვლენა ნალაგებსა მაზღვათასა უფალო უფალო ჩვენო ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფასალომი 12 ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად ვიდრემდის გარე მიქცევ პირსა შენსა ჩვენგან ვიდრე ვისთვის დავისხნე ზრახვანი სულსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე ვიდრემდის ამაღდებოდე ტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესემენ ჩვენი უფალო ღმერთო განანათლენ თვალნი ჩვენი ნუ უკვე დავიზინო სიკუდით ნუ სადაც თქვას მტერმა ჩვენმა მრე ვეყავ მას მაჭირვებელი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისასა მაღლისასა. ამინ. უფალო ფსალმუნი მე-14 ვინ დაეშენოს კარავსა შენსა ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს ვერცხლი მისი არა მიხსა აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო რომელმან ყოს ესე იგი არა იძრას მარად ჟამს. სალმუნი მე-16 ლოცვაი მეფისა ისმინე უფალო სიმართლისა მოხედე ვედრებასა ჩვენსა ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა არა ბაგეთაგან ზაკვალთა პირის შენი განმართლებაი ჩვენი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილე სიწრფუებაი გამოსცადე გული განიხილე ღამე გამოგვაპყურვე ღმერთო და რა იპოვე ჩვენთანა სიცრუე რაითა არა იტყოდის პირი ჩემი საქმესა კაცთასა სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა ჩვენ დავისვენ გზანი ფისხელნი დამტკიცენ ფერხნი ჩვენი ალაქთა შენთა რაითა არა შეგვიპყუმენ სულვანი ჩვენი ღაღად ყავ რამე თუ ისმინა ჩემი ღმერთმა. მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი ღმერთო, საყურელ ყავს ყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთან ღვთომთაგან, მა ჯვენისა შენისათა დაგვიცევ ღმერთო, ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე, პირისაგან უხვთო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს ჩვენ, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ძმელი თვისი შეიყენეს, პირი მათ იტყო და ამ პარტავნებასა განგვაგდეს ჩვენ და წესერა მოგვიცვეს, თვალნი მათი ყნეს დადრეკილ ქვეყანად შეგვრაცხეს, ვითასა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითასა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე ღმერთო, უსწრვე მათ და დააბკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხტოთაგან, მახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა გამძღედ გამოჩინებისა დიდებისა შენისა. ამინ. ლოცვაი დავითისა 22 უფალი არს წყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს, ადგილსა მწვანვილსა მუნდა აგვამკვიდრა, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვდარდა, მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისათა ღვთისათა. ვიდოდით ღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის გვცეს. განმზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურველმან შენმან დააგვათრო ჩვენ, ვითარცა ურწყულ მან წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყა და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დამკვიდრება ჩვენ და სახლსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. 51 ფსალმუნი. რადმე იქადი უკეთურებითა ძლიერი უჯულოებასა მარად დღე. სიცრუესას რახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ყავ შენ ზაკვაი, შეიყუარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა, შეიყუარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი, ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად აღგხურას და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაით, იხილონ მართალთა და შეეშინოს. და მასზე და იცი ნოდი ან და თქვან, აჰა, ესე რა კაცი, რომელან არ აყო ღმერთი მწემისა, არამედ ესვი და იგი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარსა ზეთის ხილი ნაყოფიერი სახლს და ღვთისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა, ღმრთისასა მარად ჟამს. გაღიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა, კიდი დგან ქვეყანისაი შენ და ღაღად ვყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა, კლდესა ზედა აგვამაღლე, გვიზღოდე ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა ღმერთო მარად ჟამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთო ისმინე ლოცვაი ჩვენი და ეს კვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისასა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისი მიდღემდე ნათესავითი ნათესავად დაადგრების მარაჯამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ სახელსა ღმრთისასა მარადჟამს და მიხსნეთ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ღმერთო, ღმერთო, გვიწყალე ჩვენ, ღმერთო გვაკურთხე, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნეთ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსა ნაყოფი თვისი, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, გვაკურთხე ჩვენ. გვაკურთხენი ჩვენ ღმერთმა და ეშინოდე მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ღაღადებდით ღმრთისა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ, რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან შეგვქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსო ისა მისი სანი. შევიდოდეთ ჭეთა მისთა აღსაარებითა და ეზოთა მისთა გალობითა. აღუარებით მასთა ვაქებდეთ სახელსა ღმრთისა, რამე თუ ტკბილ არს უფალი ღმერთი და მარაჯამს არ წყალობა იმისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. ამინ. უგალობდით უფალსა ყოველი თესლები და ვაქებდეთ მას ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისაი ჰგიეს მარაჯამ. ალილუია. აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარაჯამს არ წყალობაი მისი. აღუარებდით ღმერთსა, ღმერთთასა, რამე თუ მარაჯამს არ წყალობაი მისი. აღუარებდით უფალსა, უფალთასა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმა ქმნა საკვირველი დიდი მხოლომან, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმა ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ნათელნი დიდი მხოლოდმან, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, მთავარე და ვარსკვლავები ხელმწიფება დღამისა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმან დასცა ქვეყანაი პირმშთო ითურთ თვისით, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, და გამოიყვანა ერი შორის მათსა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, ხელითა მტკიცითა და მკლავითა მაღლითა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმან განაპო ზღვაი მეწამული ორად, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, და განიყვანა ქვეყანაი შორის მისა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, და შთასთხია ფარაო და ძალი მისი ზღვასა მას მეწამულსა, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმან განიყვანა ერი თვისი უდაბნოდ, რამე თუ მარაჯამს არს წყალობაი მისი, რომელმან დასნა მეფენი დიდიდნი, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი და მოსკვდნა მეფენი ძლიერნი, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი, სეონ მეფე ამორეველთაი, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი და ოგ მეფე ბასანისაი, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი და მისა ქვეყანაი მათი სამკვიდრებლად, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი სამკვიდრებლად აიასა, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი, რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ უფალმან, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი, რომელმან მოსცის საზრდელი ყოველთა ხორციელსა, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი, აღუვარებდით უფალსა ცათასა, რამე თუ მარაჯამს არ წყალობა იმისი. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძილისა მისი საითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტსაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და წყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილის ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდეს უფალსა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. მე ვარ უფალი ღმერთი შენი, და არა იყვნენ შენ და ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშ ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა, მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი, ექვს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა, პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგზელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა სრუითა არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა არცა ყანისა მისისა არცა მონისა მისისა არცა მხევლისა მისისა არცა ხარისა მისისა არცა კარაულისა მისისა არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა არა გული გითქუმიდეს ადამიანო. დიდება უფალს მეგობრებო ძმებოდებო შეგვეწიოს მამაძე და სულიწმინდა უფალი იყოს ჩვენი შემწე ჩვენი კაცები ღმერთისკენ მოატრიალოთ გაგვახსენოს რა არის უფალი რა არის კაცთა სიყვარული ენა მამული სარწმუნოება დროსწარება უკუნისამდე გაგვეცილებიოს სიყვარული და ლოცვა დღითი დღე გვაერთიანებდეს. შეგვეწიოს უფალი მეგობრებო ძმებო და დებო მიყვარხართ. რავა განა სხვა გზა გვაქვს რამე დიდება უფალს აბა დროებით. მშვიდობიანი დღე მოგმადლე უფალო. მიყვარხართ დროებით.